მოგესალმებით ჩემო ციფასო მაყურებლებო და მე გასწავლი თუ როგორ გადმოწეროთ ჯეტია 5. ჯეტია 5 კი არა, სალანდრია. ჩემი ვარ წერტ თამაშები. თამაშები წერტილი net. აქ უნდა ჩავწეროთ. დაიცადე ავანს როგორ უნდა. მოდი შეხედი კარის რაღაცა როგორიც. ცოტა მიჩი წავსდები. ვაქერკანკანც. არა, უბრალოდ ტანსაიზე შვება ეს. ეს ხობისი არ ყავია ამ კონს. აქ უძერთ კა სან ანა დ ლე ასტა ვაწუხეთ ენტერს. ჩამოდივართ და პოულობთ აი ასეთ ნახატიანს. სიტარი გონი იმაში არ არის. აიქნორიში აი პოდი აი მაუსის ის აი ცოტა ხმა ხმობს. და გონი ჩო მეძინება ხმასაც. აი ასეთ სა პოულობთ და ვაწვევით სრულიად. აქედან თამაში რომ გადმოიწერო, საჭიროა უტორენტი. დაგილინკავთ ამა უტორენტს. დაბლა ლინკში იქნება ეს უტორენტი, როგორ გადმოწეროთ. და ვაწვევით აი აქ. აი ეს პროგრამა უტორენტი და ჩაიწერება და ჩოლები დაინსტალირებთ. ახლა უბრალოდ გადმოწერილი მაქვს ეს. და რავი, აღარ არის საჭირო. და ონლაინში რო ითამაშოთ, საჭიროა გადმოწეროთ 3. ისევ რომ გადმოწერთ 3-ს, დავშვათ როიცეთ თამაშს. ეს უნდა ჩააგდოთ დედისკში. დავშვათ ჩააგდეთ დედისკში. მერე 3-ით დედისკში უნდა ჩააგდოთ, თორემ ისევ არ ითამაშით. კარგით, ახლა განახეთ როგორ გადმოწეროთ 3-ი. შევდივართ და წერთ 3-ru. აქ არშები ის. კარგი, მაშინ უბრალოდ წერთ. სამპ მეცადე. სამპ და რაღაც ფაის. და აეს. და ვაწვით. შემდეგ შევიდეთ აი აქ. აი აქ. ცუცით, კარგად განახოთ. ეწერება სამპ. აი ეს წერება. და დააწყებით ამას. და ჩოლებ რო აი აქ დააწყებით და გადმოიწერთ ჩოლებ. ახლა მე გადმოწერილი მაქვს, მაგრამ გადმოწერილი მოხდა ვეღარი. ანუ გადმოწერა. კარგით. ეხლა განახეთ, რომ გადმოიწერთ 3-ს. მოგობნოს, შეხვდეთ და ითამაშოთ ონლაინში. ალბათ დავწუთ. დავაკეთოთ და შევიდეთ აუტს. შევდივართ 3-ში. ახლა რომ უბრალოდ რაღაც გავაკეთე, რომ თქვენ აი აქ სერვერები არ იქნება, მაგრამ უნდა დააჭიროთ ინტერნეტი. და აი აქ არის ბევრი სერვერები და დააჭეთ რომელიმეს. აი ეს დაბლოკი კოდი უნდა ამას. აი ეს კლიტია, ხო, ეს და უშოთ ეს ანუ ნებისმიერ სერვერშიაც კალიტი არ აქვს. აი მეორე კაცები შეიძლება. ეხლა მე სხვანაირად მაქვს ეს გაკეთებული, რადგან მე ჩემი კომპიუტერი ითიშება და ახლა ნერთვება ხოლმე. აი ცოტა, აჰა, 4 კაცი. და ვიბეური რამე რა.
მომავალი ლაშა გამარი. ვაშე ვიდეთ, მე არ მიშვებს, არ ვიცი, რაღაც გავაკეთე. გავასწორებ ამასაც და მე გადავიღებ სამს. სამს გადავიღებ ხოლმე. აი ესე მიშვებს და აი ბოლოში რო აქ რაღაცა ივსება, უკვე ახალ თხოვს რაღაცას რა. რავი, გამოასწორებ ამასაც იმედია. აი ესე მიშვება. Თუ რამე დაგჭირდებათ, დაწერეთ კომენტარებში. მართალია, ამ ვიდეოში საზიზღარი ხმები ჩანს. თამცა საზიზღარი. არა, უშავლა იმედია ყურადღებას არ მიაქვს. და ეს მაყუსი კიდე ძალიან მაღალ ხმაზე გაყენებული. რადგან ნერვები უშალო. ყველას. კარგით, მეგობრებო. ამით დავიმშვიდობებით მე. იმედია გამოიყენებთ ჩემ ვიდეოს. ვისაც მოგეწონებათ და ლაიკეთ, გამოიწერეთ არხე, ვისაც არ აკიდე, წარე subscribe-ი. აი, გავიწერე. აბა, ჰეი.